გამარჯობა მეგობრებო. ეს არის, როგორც ხედავთ, Brawl Stars ვიდეო. თქვენ მოხვდით ჩემ არხზე, ათუკა ხალაძის არხზე და დღეს გვექნება ყუთების, ანუ ჩესტების გახსნა. და ძალიან საინტერესოა რა მოგვივა. მოდით დავიწყოთ. ჯერჯერობით არაფერი. კიდევ არაფერი. სამი ჯემი, ნუ სამი ჯემი კარგია. მოდი ახლა ერთი ის ვიყიდოთ. უი, აქ აღარ არის. კარგი, სამწუხაროა ძალიან. აქ მინდოდა big box-ის ყიდვა. ერთი 500 power star point-ის იღირდა. და მეგობრებო, კიდევ კოდი არის ბუფა, ჩაწერეთ და უფრო დაბალ ფასს, დაბალი ეღირება რა ყველაფერი. კარგი, მოდი ახლა ვითამაშოთ Brawl Ball-ი. შელითი შევედით. მოდი ავიღოთ, მაგრამ მოკლეს. იმედია კოლტი არ გაუტანენ, ცოცხალია. ახლა ჩვენი ანას არა აქვს, ამ წუთას დარლის არის, აქვს, ცუდია. ავიღე და ახლა უნდა მოვიგო. Nope. No. მაინც ვერ მოვიგე. კარგით, არა უშავს მეგობრებო. მთავარია გოლი არ გაგვიტანონ და ავიღეთ. მშვენიერია. ვისროლოთ იქით და მოვკვდით. კარგი, ესენი მიხედავენ. ამასობაში მეც გავცოცხლდი, აი ამით არ უნდა შევსულიყავი. შემთხვევით შევედი. No, მოვკვდით. ძალიან ცუდია ეს მეგობრებო. არა, არ გაგვიტანოს. აუ, კიდე გაგვიტანა. კარგი, არა უშავს. ამჯერად. მოდი ახლა შევიდეთ. ენით შევიდეთ. რადგან პენის ისეთ სუპერი აქვს, კარეტთან დგამ და ისევ კვლავ მერე ხოლმე ბრაულერებს. სუპერი გაგვიხსნა, მშვენიერია და მოდი არ გამოვიყენოთ და პირდაპირ რო გამომეყენებია, მაინც მოწინააღმდეგე გუნდი წამართვებოდა და შესაძლოა გოლიც გაეტანათ შემდეგ და ეს ჩვენთვის ცუდია. ამიტომაც სუპერი გამოვიყენეთ და დავდგით აი ეს ჩვენი დამხმარე. და მეგობრებო, კიდევ დაამატეს აქ გაჯეტები ახალი და კიდევ ერთი მაისთი კაცი სპროუტი. ჩემთან ჯერ არ დამატებულა, ზოგთან დაემატა. Yes, დინამიკმა დადგა მისი სუპერი და ახლა იმედია გავიტანთ გოლს. იე. გავიტანეთ გოლი. კარგით, მოდით ჩვენ. აი ის არის ძალიან ცუდი, რომ. აი ყუთი აღარ მქონდა, აი აქ. 500 ღირდა არადა Star Points. კარგი, არა უშავს. მოდი ეს გავხსნათ ახლა. მოდი ხო ეს ფული ავიღოთ ჯერ. ვერ ვიღებ ჯერ Brawl Box-ი უნდა გავხსნათ. ისევ არაფერი ძალიან ცუდია. რო არა მოგვივიდა. ორასი token doubler-ი მშვენიერია. მოდი ერთიც გავხსნათ და არა უშავს მეგობრებო, ახლა დარეკეს და ხო, როგორც გითხარით, ახალი კაცი არის ბროუკი, მშვენიერია. აქ რო ვითამაშებ, მერე გამიხსნათ. მოდი დავტესტოთ. ნახოთ როგორია. აი ამას ისვრის და აქეთ იქით 1000 აკლებს. მშვენიერია და კიდევ აქვს ძალიან კარგი სუპერი. აი ეს ძალიან მაგარი სუპერია. არა, ცუდად დავდგი თუ არა, შიგნით იმწვრევს თავისი სუპერით და ადამიანს და შემდეგ აი მაგალითად აი ამას იმავს ქნი, კეტავს და იქიდან ვეღარ მესვრის, თუ ახლა დინამიკით თუ არა. და აი ასე ადვილად მოკლავთ. ჩავკეტავთ ერთი სიტყვით. კარგი, ასეთია ჩვენი სპროუტი. ჩვენ კი გავაგრძელოთ ახლა ჩესტების გახსნა. ჯერჯერობით არაფერი, ძალიან ცუდია. 200 double token-ი, მშვენიერია ეს. მოდი ახლა big box-იც გავხსნათ. გაჯედის შანსი მაქვს. აა, ციმციმა მეგობრებო, ნეტა რა მოვა? ო, კარლი, მშვენიერია. ესეც სუპერ რეირ ბრაულერი დავაგდეთ. კარლი. თავიდან მეგონა რომ შოპში ამოვიდოდა გაჯედი. კარგი იქნებოდა ის რო არ გამქრალიყო რა. მეორე big box ვიყიდი და გაჯედის შანსი მქონდა 2%, როგორც ხედავთ, და სუპერ რეირი შანსი მქონდა ძალიან დიდი და იმედია შემდგომშიც ამოვა კაცი. კარლი მშვენიერი ბრაულერია. მოდი შევიდეთ ახლა მეგობრებო. სოლო შოუდაუნში. სუპერ რეირი რამდენი დაგვრჩა? ორი სუპერ რეირი დაგვრჩა. ჯეკიც რომ ამოსულიყო, ნუ კარგი იქნებოდა, მაგრამ ამასაც არა უშავს რა. ეს ძალიან მაგარია, რო ისვრის, აქიდანაც აკლებს და იქიდანაც. აი, მეგობრებო, როგორც გითხარით და აქაც კარლი. No. No way. იმედია მოვკლავთ. No, ყველა ვაცდინეთ, რა ცუდია. No, ახლა მოვკლავთ. მოკალი. No, no. და აი ამის სუპერი რო არ აღვნიშნო, არ შეიძლება. ძალიან მაგარი სუპერი აქვს. თითქმის ყველას კლავს რა მეგობრებო. ეს კარლი. ახლა რამ ბრაულერი რო არ ამოსულიყო, ძალიან ცუდი იქნებოდა. ვა, აქით ვატარებ და ისე საითაც გინდა იქით წაიყვან. ძალიან მაგარი სუპერი აქვს. ვა, ორი ბრაულერი და მოვიგე, რა მაგარია. ასეთი ადვილი მოგება პირველად შემხვდა რატომღაც. 400 double token-ი გვაქვს მეგობრებო. მშვენიერია. თუ გინდათ რომ გადავიღო ასეთი ვიდეოები, კიდევ დაწერთ კომენტარებში. ავაგროვებ ყუთებს, ჩესტებს. Big Box-ებს და ასე შემდეგ. აი ხო გითხარით, ფა ჩაწერეთ კოდი და მეგაბოქსი მეგობრებო, აი ფა მიწერია მეც კოდი. და მეგაბოქსი 80-ის მაგივრად 59 ძალიან იაფია ჩემი აზრით, 30 31 ჯემით იაფია, ამიტომაც ეს ვიდეო უნდა დაალაიქოთ. მოდი ერთი ვითამაშოთ. რაღაცა ძალიან ადვილად მოვიგეთ ეხან. პირველი რაუნდი. ეს კარგია კიდევ, უკნიდანაც აკლებს და წინიდანაც. მოდი შორიდან ვნახოთ. შორიდანაც 600 მშვენიერია. მოდი ნიტა გავქილოთ. იაბოი. ო, ნიტა უეჭველი. ოჰო, ორი ბრაულერი. ვაიმე, ვერ მივედი აქამდე. ძლივს მივედი. იქამდე ძალიან სწრაფად გაიქცა და ესეც ორი ბრაულერი, სამი ბრაულერი არის აქ. ერთი მოვკალით. მოგვეწურა სამწუხაროდ მეგობრებო და კარგ რომ დავაგდეთ, ძალიან მიხარია. ნუ გაჯედი რო დაგვეგდო, ისიც კარგი იქნებოდა, მაგრამ ეს რომ დავაგდეთ, მაინც კარგია რა. კარგი მეგობრებო, ეს ჩვენი კლუბია, ჩვენი მეგობრების, სადაც მოგვიწერია და ეს შექმნა ჩემმა მეგობარმა, თავიდან მე შევქმენი, მაგრამ მერე მეც და ჩემი ძმაც გავიედით ამ კლუბიდან და შემდეგ ჩემ მეგობარ მათეს დაეწერა. მას ყავს ძალიან მაგარი ბრაულერები, როგორც ხედავთ. 14 ბრაულერი ყავს, მე ძალიან ცოტათი ვუწრებ. ძალიან სწრაფად აგდებს ბრაულერებს, კარლი დააგდო გუშინ. დღეს თამაშობდა კიდევ. ხო და ყავდა ერთ რანგზე და ახლა უფრო ბევრზე ყავს. ხო და მეგობრებო, როგორც გითხარით, გამოიწერეთ ჩემი არხი, ზარისღირაკიც გაააქტიურეთ. თუ ექნება ამ ვიდეოს ბევრი ნახევა, ლაიქები, მივხვდები რომ კიდე გინდათ ასეთი მსგავსი ვიდეოების გადაღება და გადავიღებ მეც მსგავს ვიდეოებს. ახლა დიდი ხანი ბრაულერს არ მოვცემს, როგორც ჩანს. ერთს რო ვაგდებ, ხო, მერე აგდებს ცოტა დიდი ხნის შემდეგ რა. ახლა პაიპერის შემდეგ არა მოუგდია კაცი და აბა დროებით მეგობრებო..